მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან შეიკრიბნენ საქართველო-რუსეთის ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები და თანამებრძოლები, პოლიტიკოსები და საზოგადოების წარმომადგენლები. მუხათგვერდის სასაფლაოზე 2008 წლის საქართველო-რუსეთის ომში დაღუპული 53 ქართველი ჯარისკაცია დაკრძალული, რომელთაგან რამდენიმეს იდენტიფიცირება ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. თემას თამარი ლურიძე განაგრძობს, ის ახლა ძმათა სასაფლაოზე იმყოფება. თამარ, გისმენთ. ამ წუთებში მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დემოკრატიული მოძრაობა ჩენი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე სახალხო კრების წარმომადგენლებთან ერთად იმყოფება. ეს მათ ცოტა ხნის წინ გვირგვინით შეამკეს დაღუპულ გმირთა მემორიალი. ამ წუთებში კი ისინი ესაუბრებიან გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახის წევრებს. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე ცოტა ხნის წინ დატოვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა. მათაც სიმბოლურად მოიტანეს გვირგვინი სასაფლაოზე და ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა სიმბოლურად თითო ყვავილი დააწყეს დაღუპულ გმირთა სასაფლაოზე. განმავლობაში გმირთა საფლავები გვირგვინით შეამკეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებმა. აქ იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაიც, რომელმაც აღნიშნა, რომ აგვისტოს ომი იყო მწარე გაკვეთილი საქართველოსთვის და იმედია, რომ ეს დღეები საქართველოსთვის აღარ განმეორდება. როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, საქართველოს ყავს ძალიან ბევრი თავდადებული ჯარისკაცი, რომელიც მუდამ მზად არის ქვეყანა დაიცვას. როგორც გითხარით, მუხათგვერდის მათ სასაფლაოზე იყვნენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც. დილით ქართული ოცნების ლიდერებმა მოიტანეს გვირგვინი. ირაკლი ალასანიამ მათ სასაფლაოზე აღნიშნა ასევე, რომ ის იმედს იტოვებს, რომ აგვისტოსები საქართველოსთვის აღარ განმეორდება. გმირთა სასაფლაოზე ამ წუთებამდე რჩებიან ჯარისკაცის ოჯახის წევრები. ისინი ტრადიციულად ყოველ 8 აგვისტოს ყოველ წელს ამოდიან სანთლებით და ყვავილებით და იხსენებენ 4 წლის წინ გარდაცვლილ ჯარისკაცებს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამარ ილურიძე საუბრობდა. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე საქართველო-რუსეთის ომში დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით და ყვავილებით შეამკეს. ქართველი სამხედროების ხსოვნისადმი მიძღვნილ ცერემონიალში მონაწილეობდნენ თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი და გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალ ლეიტენანტი დევი ჭანკოტაძე. ღონისძიებას ესწრებოდნენ თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის წარმომადგენლები. ჩემი ორია დაღუპული, ორივე არ განისვენებს. ისინი პირველები შევიდნენ ცხინვალში, ტანკისტები იყვნენ ორივე, ერთი ოფიცერი იყო, მეორე კაპრალი იყო. 2008 წლის 8 აგვისტოს შევიდნენ ცხინვალში, მოსკოვის ქუჩა ასეთი ცხინვალში და ვეღარ დაბრუნდნენ უკან. ის გაკვეთილი, რაც უნდა გამოვიტანოთ 4 წლის წინანდელი სამხედრო აგრესიისგან, არის ის, რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა უნდა იყოს მართლაც ძალიან ძლიერი, მაღალი. ჩვენ პატივს მივაგებთ ქართული ოცნება. ყველა, ვინც აქ ვარ დღეს მოსული, სწორედ ამ გმირების ხსოვნას